მოგესალმებით, მე ვარ ამბოგე ატუას მოდერატორი და ამ ვიდეოში განახებთ თუ როგორ უნდა აღვადგინოთ ჩვენი დიზაინი. ბევრისგან გამიგია რომ როცა საიტზე რამის გაკეთება უნდათ ეშინიათ რომ რამე არ გაუფუჭდეთ და მერე ყველაფერი ხელახლა გასაკეთებელი არ გაუხდეთ. მე ამ ვიდეოში განახებთ თუ როგორ უნდა გააკეთოთ თქვენი იმჟამინდელი საიტის დიზაინის კოპირება და შემდეგ როგორ გამოიყენოთ ის საჭიროების შემთხვევაში. შევდივართ საიტის სამართალ პანელში და გადავდივართ backup. აი ეს არის სწორედ ის მოდული, რომლის მეშვეობითაც შეგიძლიათ აღადგინოთ თქვენი დიზაინი. როგორ შექმნათ ეხლანდელი საიტის დიზაინის კოპია, ვაჭერთ აი ამ აქ ამ ღილაკს და შემდეგ ვაჭერთ აქ. ველოდებით და აი უკვე შეიქმნა ბექაპი. ეხლა ეს უკვე შენახული არის, რაც გვაქვს ეხლა საიტზე ამჟამად. თუ რამე გაგიფუჭდებათ და გინდათ რომ დააბრუნოთ ამ დროზე, როდესაც ესეთი რაღაც გიყენეთ საიტზე, დააჭერთ restore, OK და თქვენ საიტზე აღდგება ის ძველი დიზაინი, რაც გეყენათ. ამით ვიდეო როგორც წესი დამთავრებულია, თუ რამე კითხვები გექნებათ, შემობრძანდით საიტზე, დაწერეთ კომენტარების სახით და აუცილებლად უპასუხებთ თქვენ კითხვებს. კარგად ბრძანდებოდეთ.